დიახ, უმძიმესი შემთხვევის შესახებ სულ რაღაც 10-15 წუთის წინ შევიტყვი აქ წალენჯიხაში. რა თქმა უნდა, შემზარავია, რა თქმა უნდა, ადამიანურად გამანადგურებელია ყველასთვის და წარმოდგენაც კი მზარავს მე როგორც მშობელს და შენს ანა როგორც მშობელს, ჯვარი წერია ყველას, რომ მსგავსი რამ წარმოვიდგინოთ, რომ შეიძლება ჩვენ დაგვემართოს, მაგრამ დაემართა მშობლებს აი ახლა იქ, სადაც არ ელოდებოდნენ უბედურებას. მაგრამ იცით, მესმის ძიმე წუთებია, თუმცა უნდა ვთქვა, პასუხისგებლობა კონკრეტულმა პირებმა, არა ინფრასტრუქტურული, არა სამეურნე, არა პოლიტიკური, ერთხელ და სამუდამოდ ამ ქვეყანაში უნდა ვისწავლოთ და ავიღოთ. არა მხოლოდ სისხლის სამართლის გამოძიების ფარგლებში რომ დადგინდება რაღაცა უხარისხოდ გაკეთდა ხახნო. ის ეჭვები, რომელზეც საუბრობთ ყველანი ჩვენ არასამთავრობო წარმომადგენლობა, რომ კორუფციაში იხჩობა რუსული ოცნება, კალაძეს მერი ასე შემდეგ. ამ ყველაფერს ხო კონკრეტული შედეგები აქვს და მივიღეთ ის შედეგი სამწუხარო უმძიმესი. სადაც წესი და რიგით ყველანი უნდა ვამაყობდეთ, სულ რამდენიმე დღის წინ გახსნილ შადრევანით უნდა მართლაც სიამოვნებას ვიღებდეთ და ბავშვები, როგორც მითხეს, ჩავადელი ბურთის ამოსაღებად თავად ვეღარ ამოდიან ცოცხლები. და ეს უბრალოდ პროექტის გამახორციელებელი კონკრეტული არქიტექტორის ან შემსრულებელი სამეურნეო სპეციალისტების დანაშაულია. არა, ასე ვეღარ უნდა გავიდეს თვალს ვერავინ, იმიტომ რომ კიდევ დაგხვდება წინ ეს უბედურებები. არ ხდება ეს, არ ხდება 21 საუკუნეში, არ ხდება ხახტო 6 მილიონი ნახევარ ლარს ხარჯავდე. ამ ყველაფრით მე თავს იწონებდე, ულტრათანამედროვე პროექტად ასახებდე და იქ შიგნით ბავშვები იხოცებოდეს. არ ხდება აქ. ამ ყველაფერს თავისი გამოწვევი სიღრმისეული მიზეზები აქვს. და ეს მიზეზი ერთ-ერთი არის კორუფცია. იქ სადაც კორუფციაა, იქ სადაც ფულის მოპარვა, ფულის ჭამარი, იქ არის სიკვდილი, სამწუხაროდ. მაპატიეთ, არ მინდა ვიყო მკვეთრი, მაგრამ სიმართლეც არ მინდა რომ დავმალო ახლა თქვენს პირდაპირ ეთერში და უბრალოდ მხოლოდ შემოვიფარგლო სამძიმრის სიტყვებით, იმიტომ რომ როგორც მშობელისთვის შეზარავია ნამდვილად ეხა ვინ წარმოიდგენდა რომ იქ შეიძლება ბავშვი დაღუპულიყო, ხო? ხვალდაზე ეგ რომ არ მოხდეს იგივე, სხვისი შვილების რო გადარჩენ, ვინც არ უნდა იყოს, მეც რო ვიყო ეხა დედაქალაქის მერი, თქვენც რო იყოთ ეხა დედაქალაქის მერი, პოლიტიკური პასუხისმგებლობის აღება უნდა დაიწყოს. და ეს ყველაფერი უნდა დაიწყოს ახლა მაინც. არ ყოფნის ამას უბრალოდ სამძიმრის სიტყვები ადამიანისგან, რომელიც არის შემომქმედი კორუფციისა დედაქალაქში. არ ყოფნის, არ მივიღებ მე პირადად მისგან იმ სიტყვებს, როგორ წუხს. იმიტომ რომ ხვალდაზე იგივე რომ მოხდეს, ისევ უბრალოდ უნდა ჩაგეცოთ ეთერში და თქვა რომ ნიკა დაგიბრუნდებით. კანონის ფარგლებში უმძიმესი რეაგირება რო იყოს, კანონი უნდა არსებობდეს და პატივს უნდა ცემდეს კანონის ძალას და მოთხოვნას, მათ შორის ბატონი კალაძე. რო ვიცით რომ კანონს პატივს არავინ არ ცემს, ეს რა შვება არის ან მშობლებისთვის, ან ოჯახის წევრებისთვის, ან ამ ბავშვის ახლობლებისთვის, ან უბრალოდ ყველა დანარჩენი ყველა ნორმალური ადამიანისთვის. პოლიტიკური პასუხისმგებლობა ძალიან მნიშვნელოვანი არის. ძალიან მნიშვნელოვანი, არავითარ შემთხვევაში არ მინდა ჟღერდე და ისეთი ელფერი მიცე ჩემს საუბარზე თითქოს ნიშანის მოსაგებად ახლა მე ვარ მომართული, არა, უბრალოდ მართლაც შემზარავია და მართლაც შემაშინებელია როგორც მშობელისთვის, როგორ შეიძლება ეხა მილიონობით ლარს ხარჯავდე პროექტის განხორციელებაში და იქ ბავშვები გიკვდებოდეს სწორ ადგილას. ეს ხო არ არის უბრალოდ რაღაცა გადაცდომის ბრალი. როდესაც პროექტს ახორციელებს პასუხისმგებელი პირი, მერე პროექტს სანამ ჩაიბარებ, იქაც კონკრეტული პასუხისმგებელი პირები არიან, მერე კიდევ იმის ზედამხედველი ადამიანები არიან, რომლებიც კიდე ამოწმებენ, ამა თუ იმ რგოლმა რამდენად კარგად იმუშავა
და ამის შემდეგ შედის ექსპლუატაციაში ესა თუ ის განხორციელებული პროექტი. და ესე იგი მთელი რიგი აი ეს სამსახურები ისე ჩახრიალდა, რომ ყველა მწვანე შუქი აუნთო სასაკლაოს, სადაც მივიღეთ ის ძიმე მდგომარეობა, მოცემულობა, რაც მივიღეთ. და ბატონი კალაძე კანონის ფარგლებში პასუხისგებლობაზე საუბრობს და არ ვიცი, მუშა ხელოსანი და არქიტექტორი უნდა დაისაჯოს და ის არ აგებს ამ ყველაფერზე პოლიტიკურად პასუხს. არ ვიცი, მე იმედი მაქვს, რომ მაშინ ადამიანობა გაიგვიძებს, უბრალოდ გაიგვიძებს სინდისი და სწორ გადაწყვეტილებას მიიღებს. მაგრამ კიდევ ერთხელ ჩვენის ნებართვით გავიმეორებ იგივეს, ეს პრობლემა სიღრმისეულია, ეს პრობლემა სისტემურია, ეს მხოლოდ წვერი არის იმ აისბერგის ოლიგარქიული, კორუფციული, მოხეჭოლობითი სისტემა იწვევს სიკვდილს, დიახაც, იქ სადაც ფულს იპარავ, ესე იგი რაღაცას აფუჭებ, ხარისხს ანადგურებ და რისკის შემცველი არის ადამიანისთვის, თბილისელისთვის, არათბილისელისთვის ნებისმიერი განხორციელებული პროექტი. და მაინც ფაქტის წინაშე კიდევ რო არ დავდგეთ, სისხლის სამართლის პასუხისმგებლობასთან ერთად ეს ჩემი შემაჯამებელი კომენტარი რომ დადგეს პოლიტიკური პასუხისმგებლობაც. ეს სტანდარტი უნდა დავაწესოთ და ყველა ძალისხმევა მიმართოთ ამისკენ რა. გასაგებია, ნიკა, მადლობა. აი, ნამდვილად მე ვერ ჩვენა ყველა ტიპის ინფორმაცია გამეგო ახლა თბილისი და წალენჯიხაში, ვიდრე ის რაც შევიტყვე. ვიზიარებ, მართლაც ვიზიარებ და ღმერთმა გვაშოროს მსგავსი უბედურებისგან ჩვენი ქვეყანა. ვინც არ უნდა იყოს, წერს არ უსურვებ არავის იმას, რაც ახლა ამ ოჯახებში დატრიალდა. გეთანხმები, ნიკა, ძალიან დიდი მადლობა.